მოგესალმებით ყველას. გადავწყვიტე ჩამეწერა ვიდეო Boxmodel-ზე და შევეცდები მარტივად აგიხსნათ თუ რა არის Boxmodel-ი. ნებისმიერ HTML ელემენტს გააჩნია თავისი Boxmodel-ი, რომელიც შედგება მარჯინისგან, ბორდერისგან, პადინგისგან და კონტენტისგან. ამ შემთხვევაში ავიღებ ელემენტი, რომელსაც მივეცი width 250 პიქსელი, height 200 პიქსელი და მარტივად რო დავინახოთ თუ სად არის padding-ი და სად არის margin-ი, ამისათვის მივცეთ border-ი და აი padding-ი არის შიდა სივრცე ამ ელემენტის, რომელიც არის border-სა და content-ს შორის. ეს მწვანე სივრცე რაც არის, ეს არის padding-ი. გარე სივრცე კი ამის იქით ელემენტის იქით ასე რომ ვთქვათ, არის margin. ესე იგი, როგორც ვთქვი, Boxmodel-ი შედგება margin-ისგან, ანუ გარე სივრცისგან, border-ისგან, ეს შავი ხაზი რაც არის, padding-ისგან, ეს შიდა სივრცე და content-ისგან. მაქვს მიცემული ახლა კონტენტისთვის width 250 პიქსელი და height 200 პიქსელი. თუმცა ეს სწორი გამოთვლა არ არის ზუსტად ელემენტის სიგრძე და სიმაღლე ზუსტი არ არის, რადგანაც ელემენტს, როდესაც ვაძლევთ padding-ს და ვაძლევთ borders, ამ შემთხვევაში ეს ემატება ელემენტის სიგრძეს და სიმაღლეს, ასე რომ ვთქვათ. ამიტომაც სწორად რო გამოვთვალოთ, width-ი, რომელიც არის 250 პიქსელი, ამას უნდა დავამატოთ padding-ი, რომელიც ამ შემთხვევაში არის 50 პიქსელი მარცხნივ და 50 პიქსელი მარჯვნივ. ამ 250 პიქსელს დამატებული ეს მარცხენა და მარჯვენა არის 350 პიქსელი და ბორდერი ასევე დამატებული 10 პიქსელი მარცხნივ და 10 პიქსელი მარჯვნივ 370 პიქსელი. იგივე უნდა გავაკეთოთ height-ზეც და height-ი რო არის 200 პიქსელი, ამას დამატებული ზევით 50 პიქსელი, ქვევით 50 პიქსელი, 300 პიქსელი და 300 პიქსელს დამატებული ზედა ბორდერის 10 პიქსელი და ქვედა ბორდერის 10 პიქსელი, ესეც არის 320 პიქსელი. მოდი ნახოთ ეს პრაქტიკაში. კარგი, პრაქტიკაში ეს ყველაფერი არის შემდეგნაირად. გვაქვს ორი ელემენტი, ორი divi, პირველი box-ი და მეორე box-ი, ასე რომ ვთქვათ. და მოდი ამას გავუწეროთ. თუ გინდა რომ სიგრძეზე გაიზარდოს, ანუ ჩვენი ელემენტი შეგვიძლია გავუწეროთ padding-ი და სიტყვაზე გავუწეროთ 20 პიქსელი padding-ი. ეს 20 პიქსელი აი რომ ნახოთ ინსპექტში შეგვიძლია რომ ნახოთ აი Boxmodel-ი ყველა ელემენტს აქვს, რო დავაჭერთ ამ ელემენტს once მაგალითად ახლა აქვს თავისი Boxmodel-ი და აი ხედავთ რომ როგორც გვიწერია width-ი და height-ი ამ ელემენტისთვის არის 100 და padding-ი არის ყველა ირგვლივ 20 პიქსელი. ასევე შეგვიძლია ეს მწვანედ არის ნაჩვენები padding-ი და margin-ი არის ნარინჯისფრად და აქ ნარინჯისფერი ასე შორს იმიტომ არის წასული რომ divi არის display აქვს block level ელემენტი არის და მაგიტომაც block level ელემენტები თლიანად ჰორიზონტალურად თლიან სივრცეს იკავებენ და inline ელემენტები არსებობს ასეთის და inlines როცა გავუწერთ, მხოლოდ იმ სივრცეს იკავებენ, რაც კონტენტს სჭირდება. ხო, მოდი ახლა box-ი გავუწეროთ სიტყვაზე კიდე 20 border-ს გავუწეროთ 20 პიქსელი და აი როგორც ხედავთ ამ ელემენტს კონტენტი აქვს სიმაღლე და სიგანი არის 100 პიქსელი, padding-ი აქვს 20 პიქსელი, border-ი აქვს 20 პიქსელი და პლუს ამას შეგვიძლია margin-ი გავუწეროთ, რომელიც არის ამის გარეს სივრცე და აქვს სიტყვაზე 30 პიქსელი კარგი იყოს, 30 პიქსელი დაემატოს და ირგვლივ აქვს ელემენტს, ასე რომ ვთქვათ, 30 პიქსელი მარჯვნივ რა აქვს, იმიტომ რომ თლიან სივრცეს იკავებს, კიდევ ვიმეორებ, რადგანაც block level ელემენტი არის. ხო, და რო დავაკვირდეთ ახლა ამ ელემენტს, აი აქ ჩვენ გვიგოქ
100 პიქსელი ვიცი და 100 პიქსელი height-ი გაწერილი, მაგრამ რეალურად ამ ელემენტს, აი ქვევით თუ ხედავთ, აქვს 180x 180, ანუ ამოსო სიგანე და სიმაღლე არის 180 180-ზე. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენ რო ვიცი გვაქვს გაწერილი, ასე რომ ვთქვათ, აი ვიცი. სიგანე გამოითვლება შემდეგნაირად, როგორც წაღამთ უკვე. კონტენტის სიგანის ენი 100 დამატებული ეს 20 აქედან, ეს არის 40 და დამატებული ბორდან ფადინგის ჯამი, ასე რომ ვთქვათ, გვერდების და ბორდერის ჯამი გვერდების, რადგანაც გამოდის 180 პიქსელი ვიცი და 180 პიქსელი height-ი, იმიტომ რომ height-საც იგივე არის, ზევით ფადინგი რო დავუმატო ზევით და ქვევით, ბორდერი ზევით და ქვევით 180 გამოდის მთლიანობაში. მარჯინი ამ ყველაფერს არ ემატება. და მარტივი გზა არსებობს იმისათვის, რომ ჩვენ რო გავუწერთ მაგალითად ვიც 100 პიქსელს და height-საც 100 პიქსელს რო გავუწერთ, გვინდა რომ ზუსტად ეს იყოს და ამ ფადინგებით და ბორდერით ხო აღარ შეიცვალოს ჩვენი ვიცი ელემენტის დინამაში და ამისათვის არსებობს ესეთი property box sizing border box, ამას ვწერთ pip-ში, universal selector-ი ეწოდება ამას და უფრო აი მარტივად რო შევხედოთ, ახლა 100-100-ზე არის ისე გამოითვლის კონტენტის სიგანეს და სიმაღლეს, რომ ამ ფადინგების ჯამით და ბორდერის ჯამით მთლიანობაში გამოვიდეს 100x, ანუ 100 ვიცი და 100 height-ი. ნუ სულ ეს იყო ძირითადად Boxmodel-ზე და იმედია მოგეწონათ წარმატებები.